რამდგიცებულებები არსებობს ორი ნიღბიანი ტიტუშკის შესახებ, რომელიც მეტროს ვაგონებში ხალხს სცემდა და აქციის მონაწილეების ლიკვიდაციაზე საუბრობდნენ. პირველი ეს არის მათი საუბარი მეტროში, სადაც მომიტინგეებზე თავდასხმას გეგმავენ. მეორე თავდასხმა მეტროში, სადაც ფიზიკურად უსწორდებიან ახალგაზრდა მამაკაცს. მესამე კი ვიდეო მეტროს ესკავატორიდან, სადაც ასევე ისმის მუქარა. მეოთხე კი პროვოკაცია, რომელსაც აწყობდნენ რუსთაველზე, მაგრამ პირდაპირ სამხილების მიუხედავად ვინ არიან ამ ბანდის წევრები, ვინც უმძიმეს დანაშაულს ამზადებდა, ან რა ბრალდება წარუდგინეს გომელაურის უწყება დუმს. დღეს დილით თუ იყო პოლიცია მოსული და კამერები თუ ამოიღო? არ ყოფილა, არავინ არ მოსულა საერთოდ, ხო? გუშინ გვიან ღამით ხომ არ უთკითხავთ კამერების ამოღება? ეწავეთ დაახლოებით 8 საათს. დილიდან არავინ არ გამოჩენილა, არც საგამოძიებო მოქმედებები სხვა არ ყოფილა, პოლიციელები ადგილზე არ მოსულა. ჩოჩქოლი რო დავინახე, ორი კაცი იგინებოდა, ვიღაც სამი ხალი აწყნარებდა. და ამ დროს პოლიციაც წამოვიდა და მივედი. წაიყვანეთ მეთქი, ახლა ეგენი იბორიალებენ ეგრე მეთქი უთხარ და გაუშვეს რუსთაველისკენ, ის უთხარი რომ მანამდე ბავშვებს სცემდნენ მეტროში. ხმა ქალმა უთხრა, კიდე ერთი გოგო იღებდა, მარტო მე არ ვიღებდი. და რატო დავაკავოთო, რა დააშავაო? და რა ვიცი, დარჩენმა რა დააშავეს. სხვებს კი კარგად ეკაჩებით მეთქი უთხარი აქეთ-იქით და მაგათ თუ არ დააშავა, რა ვიცი მეთქი და შარი იყო, ეგ შარი რაც მერე მოხდა. შეეძლოთ 1 საათის წინ გაენეიტრალებინათ ამ ხელ აჟიოტაჟი არა ეტეხათ. მეტროში ამ ადამიანებმა ვიღაცას სცემეს და იყო სიტყვიერი დაპირისპირებაც, მე უშუალოდ დავინახე მეტროდან რომ გამოდიოდნენ, საუბრობდნენ აგრესიულად და გადავუყე ვიდეო. ესკალატორზე რომ ადიოდნენ, ამბობდნენ ძალიან ცუდ ფრაზებს, საშიში ფრაზებს, მიქრებოდნენ სახლში მივარდნით, რაღაც მკვლელობით, მე ამბობდნენ ყველა უნდა ჩავცხრილოთო და მოკლედ ყველასთვის შესამჩნევი იყო, როგორ აგრესიულად იქცეოდნენ. პოლიცია იყო მეტროში, არ ვიცი იმის მოვალეობა იყო თუ არა, რომ განერიდებინა ეს ადამიანები იქიდან, მაგრამ არ მიაქცია ყურადღება და რა ვიცი, როცა გავიდნენ გარეთ, იქაც იყო პოლიცია და შეამჩნიეს, რომ აგრესიულად იქცეოდნენ ესენი, მაგრამ რეაგირება არ ყოფილა. ვისი დავალებით გეგმავდნენ ეგრეთ წოდებული ტიტუშკები თავდასხმას მომიტინგეებზე. სახელმწიფო ტიტუშკების ჩანაწერებმა რეჟიმის რეალური სახე კიდევ ერთხელ გამოაშკარავა. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ისინი ოცნების მეკავშირეები არიან და მხოლოდ ამის გამო დააკავეს მხოლოდ ადმინისტრაციული წესით და ეს მაშინ, როდესაც აქტივისტებს გამოგონილი ბრალდებებით ციხეში რამდენიმე წლიანი მუხლით უშვებენ, გომელაური ქუჩის ბანდებს სრულ იმუნიტეტს აძლევს. ივანიშვილის და ხელისუფლების დავალებით ქუჩებში და მეტროებში გამოშვებულია ეგრეთ წოდებული ტიტუშკები, რომლებიც ხმამაღლა საუბრობენ ადამიანების, მოქალაქეების ლიკვიდაციაზე. ისინი ვინც დგანან პროტესტზე, მათ დასაშინებლად მეტროებში და ქუჩებში ძალადობენ ფსიქოლოგიურად და ფიზიკურად მოქალაქეებზე. ეს ტერორი, რომელსაც ივანიშვილის ხელისუფლება ახორციელებს, არის ბოლო გაფართხალება იმ ტიპის ხელისუფლების, რომელსაც